დიპლომირებული მედიკოსი საგანმანათლებლო პროგრამა უნიკალურია. ის ეფუძნება სამედიცინო განათლების მსოფლიო ფედერაციის სტანდარტებს და ამავდროულად სასწავლო პროცესი თითოეული სტუდენტის განვითარებაზეა აგებული. დიპლომირებული მედიკოსის პროგრამა სტუდენტებისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს სტუდენტებს აძლევს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავების საშუალებას, რასაც მათ პროფესიონალი ლექტორები ეხმარებიან. უნივერსიტეტის კამპუსი განლაგებულია როგორც მიკრობიოლოგიური, ასევე კლინიკური უნარჩვევების ლაბორატორია, სადაც სტუდენტები სწავლების პირველივე დღიდან მიიღებენ პრაქტიკულ გამოცდილებას. უნივერსიტეტი შესულია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის WHO-ს სამედიცინო სკოლების ბაზაში. პროგრამა ინგლისურენოვანია და ორიენტირებულია როგორც ქართულ, ასევე მსოფლიო ბაზარზე. ეს იმას ნიშნავს, რომ სტუდენტები ჩვენთან ისწავლიან მთელი მსოფლიოდან. გარდა ამისა, კავკასიის უნივერსიტეტი შესულია MCI-ის საერთაშორისო უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების სიაში. ექიმისთვის ძალზე მნიშვნელოვანია მიღებული თეორიული განათლების პრაქტიკაში სწორედ გამოყენება. იქნება ეს სტუდენტი თუ დამწყები ექიმი სწორედ პრაქტიკულ საქმიანობისას ყალიბდება ჭეშმარიტ პროფესიონალად. აკადემიკოს ფრიდონ თოდუა სამედიცინო ცენტრს გააჩნია ყველა ის საშუალება, რაცა გველზე დაუდგენ სტუდენტებს თქვენმა მომავალმა თაობა მიიღო ჭეშმარიტი და სრულყოფილი განათლება, რათა განვითარდეთ პროფესიონალად. სამედიცინო სფერო წარმოადგენს მეცნიერების ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან, აქტუალურ და სწრაფად პროგრესირებად დარგს. ამ მიმართულებით მაღალი პროფესიონალების სკოლა, როგორც მთელი მსოფლიოსთვის, ისე ჩვენი ქვეყნისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. კავკასიის უნივერსიტეტის კამპუსის სამედიცინო სივრცეებში სტუდენტებს აქვს საშუალება იმუშაონ თავიანთ განათლებაზე არამარტო თეორიული მიმართულებებით, არამედ სიმულაციური პროგრამების მეშვეობით აიმაღლონ პრაქტიკული ჩვევები, რასაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მათ მაღალ პროფესიონალებად ჩამოყალიბებაში. უნივერსიტეტის კამპუსში ფუნქციონირებს საკმაოდ მდიდარი, როგორც სტაციონარული, ისე ონლაინ ბიბლიოთეკა, რომელიც ხელმისაწვდომია ყველა სტუდენტისათვის.